წარმოუდგენელია, რომ ისეთ პრესტიჟულ ორგანიზაციას როგორც UFC-ა თავისი არსებობის ისტორიაში რაიმე სკანდალები არ შემოეთავაზებინა ჩვენთვის. ზუსტად, ნამდვილად ეგრეა. დღეს მოგიყვებით ყველაზე გიჟურ და მედიაში გავრცელებულ პოპულარულ სკანდალებს, რომელიც ორგანიზაციაში მოხდა. ხო, სკანდალები დიდად არც მე და არც ჩემი ძმა და მეგობარს უყვარს, ამიტომ ისე გეტყვით, რომ ჩემი ძმა, მეგობარი ბრენდი არის კროკო. ახლა კი დავიწყოთ. ყველას ყავს სანაცნობოში ძმაკაცი, რომელმაც ყველა სპორტის ზეპირად იცის და ფსონების განთავსებით არის დაკავებული. ფსონსდებს ყოველდღე იმის იმედით, რომ ერთ დღეს მაგარს ამოაგდებს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს ძმაკაცი UFC-ს წარმატებული მწვრთნელი გახდა და მისი სახელი ჯეიმს კრაუსია. UFC-ში ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული მწვრთნელი, ჯეიმს კრაუსი, მოულოდნელად ფსონების სკანდალის ეპიცენტრში აღმოჩნდა. წლების განმავლობაში ის არა მხოლოდ მებრძოლებს ავარჯიშებდა, არამედ საიდუმლო თანამშრომლობდა ოფშორულ ბუკმეიკერულ კომპანიებთან. ცნობილია, რომ კრაუსი მათ პირდაპირ აძლევდა ანგარიშებსა და საკრედიტო მონაცემებს, რათა ფსონები დაედოთ, ხოლო მოგებული თანხები პირადად მასთან ქეშიდან PayPal-ით მიდიოდა. 2022 წლის 5 ნოემბერს UFC Fight Night ერთმანეთს დერიკ მინერი და შაილან ნურდამბრიკი დაუპირისპირდნენ. კრაუსი მინერის მწვრთნელი იყო. ზუსტად იქამდე სანამ ბრძოლა დაიწყებოდა, მაგ დღეს ბუკმეიკერებმა შეამჩნიეს, რომ ფსონები ძალიან გაიზარდა. უამრავი ადამიანი დებდა ფულს იმაზე, რომ მინერი პირველივე რაუნდში წააგებდა. არ გასულა ერთი წუთიც, რომ მინერი TKO-ით დამარცხდა. უამრავმა ადამიანმა ბილეთი გაამწვანა. კრაუს სხვათა შორის საიდუმლო Discord სერვერი ჰქონდა, სადაც ხალხს, მათ შორის მებრძოლებს, ასწავლიდა სწორად როგორ დაეწერათ ბილეთი და ამით თანხა იშოვათ. მოკლედ ბოლოს FBI-მ ეს საქმე გამოიძია, კრაუს დისკვალიფიკაცია მიარტყეს და მის მიერ გაწვნილი მებრძოლებით ზედ მიაყოლეს. როგორ შეიძლება რომ UFC-ს სკანდალებზე იყოს ვიდეო და იქ ჯონ ჯონსი არ იყოს. 2016 წელს იგი აპირებდა ოქტაგონზე დაბრუნებას მას შემდეგ, რაც ავარიის სკანდალში გაიხვა და დროებით ორთაბრძოლებს ჩამოაშორეს. ყველაფერი ნორმალურად მიდიოდა. ოღონდ ცოტა ხანი. ჯონსი და დანიელ კორმიე, მათი ისტორიული დაპირისპირება ახლოს იყო, მაგრამ 6 ივლისს, ანუ ბრძოლამდე 3 დღით ადრე, USADA-მ განაცხადა, რომ ჯონსი დაიტესტა და მის ანალიზებში კლომიფენი და ლეტროზოლი იპოვეს. პრეპარატები, რომლებსაც სტეროიდების ციკლის შემდეგ მოიხმარენ. ანუ ეს მხოლოდ ერთ რამეზე მიუთითებდა, იგი დოპინგს იყენებდა. UFC იძულებული გახდა ბრძოლა გაეუქმებინა. ივენთი გადასარჩენი იყო, რადგან ეს ღონისძიება UFC-ს 25 წლის იუბილეს ეძღვნებოდა, ხო და კორმიეს ანდერსონ სილვა მოუყვანეს. შემდეგ რა ხდება? ჯონსი ბრუნდება 2017 წელს, UFC 214-ზე. 29 ივლისს იგი მესამე რაუნდში ნოკაუტით ამარცხებს დანიელ კორმიეს. ფანები ზეიმობენ, ჯონ ჯონსი ისევ მწვერვალზეა. მაგრამ რამდენიმე კვირის შემდეგ USADA გამოვიდა და თქვა, რომ ჯონსის 28 ივლისის ანალიზებში ნაპოვნი იყო ტურინაბოლის მეტაბოლიტი. ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ანუ ანაბოლური სტეროიდი. შესაბამისად იგი 15 თვით ოქტაგონს მოაშორეს. ხო, მიხვდებოდით და ტიტული კორმიეს დაუბრუნდა. იმ ღონისძიების წინ, სადაც ჩარლზ ოლივეირას მსუბუქი წონის ქამარი უნდა დაეცვა ჯასტინ გეიჯის წინააღმდეგ, აწონოებისას სრული საგიჟეთი დატრიალდა. როცა ბრაზილიელი სასწორზე ავიდა, მისი წონა იმაზე 230 გრამით მეტი იყო, ვიდრე უნდა ყოფილიყო. მიუხედავად იმისა, რომ მისი პერსონალური სასწორი ზუსტად 77 კილოგრამს და 100 გრამს აფიქსირებდა, ანუ 170 ფაუნდს. მაგრამ მოიცა უცნაური ეგ არ არის. უცნაური ის არის, რომ იმავე ღამეს სხვა მებრძოლებიც როდესაც იწონებოდნენ, უმეტესობა მათგანმა სასწორზე 9 ფაუნდით მეტი დააფიქსირა. ამაზე რა თქმა უნდა გულშემატკივარი დაიჭრა და მიხვდა, რომ სასწორს რაღაც რიგზე ვერ ქონდა, მაგრამ ეგეთი რაღაცები UFC-ს სულ ცალფეხზე კიდია. ამიტომ ოლივეირას ეს პატარა განსხვავება ძალიან დიდი დაუჯდა. წონის ვერთაფიქსირების გამო ქამარი ვაკანტური გახდა. მიუხედავად იმისა, რომ გეიჯი მან მოახერხა და გაიმარჯვა, ქამარი სახლში ვერ წაიღო. 2015 წელს UFC-მ ხელშეკრულება დადო კომპანია Reebok-თან. ეს თანამშრომლობა მიზნად ისახავდა, რომ დიდი ნაბიჯი გადადგმულიყო MMA-ს მეტად პროფესიონალურ სპორტად ქცევისთვის. ეს ყველაფერი მოიცავდა ბრენდილებულ მაისურებს, შორტებს, სპორტულებს, ხელთათმანებს. ამაში ცუდი არაფერი არ იყო. კომპანიისთვის. აი რაც შეეხება მებრძოლებს, მათთვის ძალიან ცუდი პერიოდი დაიწყო. იქამდე სანამ ეს თანამშრომლობა შედგებოდა, მებრძოლებს საკუთარი სპონსორების ყოლა შეეძლოთ. ანუ შესაბამისად მათი ბრენდების მაისურების გამოყენებაც. ზოგი მათგანი ამ სპონსორებისგან უფრო მეტს გამოიმუშავებდა, ვიდრე უშუალოდ ბრძოლით. კონტრაქტის თანახმად, ამიერიდან ყველა მებრძოლს Reebok-ის ბრენდირებული ტანსაცმელი უნდა ეტარებინა და ამაში რა თქმა უნდა მათ ზედმეტ თანხას არავინ აძლევდა. ბევრ მებრძოლს შემოსავალი საკმაოდ შეუმცირდა. იმაზე არაფერს აღარ ვამბობ, თვითონ Reebok-ს რო ეშელებოდა და მებრძოლის ტანსაცმელზე მათი გვარები ხანდახან არასწორად რომ ეწერა. ხომ გახსოვთ წეგან ჯონ ჯონსი და UFC 200 რომ ვახსენე. მაგ ქარდზე UFC-ს ვარსკვლავი შემოაკლა.
ხო და ბევრი არც ვფიქრიათ, მოდი ბროკ ლესნერი მოვიყვანოთო და ეგრეც აგიხდეს. იგი მართლა დაბრუნდა, მაგრამ არა ისე, როგორც ამას ხვები აკეთებდნენ. მათ ბროკს დაბრუნების საშუალება მისცეს ისე, რომ თან თავიდან აერიდებინა USADA-ს 6 თვიანი ტესტირების პერიოდი. ლესნერი გამოვიდა, მარკ ჰანტს ბრძოლაც მოუგო და შემდეგ ის მოხდა, რაც უნდა მომხდარიყო. მან ბრძოლის მერე დოპინგ ტესტი ვერ ჩააბარა. გაირკვა, რომ იგი ესტროგენის ბლოკატორებს იყენებდა. ხნება აგვიხსნა რა ჯანდაბაა ესტროგენის ბლოკატორები. სტეროიდების ციკლის დასრულების შემდეგ, რომ ორგანიზმს ახლიდან ეწარმოებინა ტესტოსტერონი, აი მაგიტომაც მიიღო ესტროგენის ბლოკატორები. იგი გეხმარება, რომ სტეროიდების გვერდითი ეფექტები აირიდო თავიდან. მე მგონი ისედაც ხვდებით, რომ ეს უკანასკნელი სპორტსმენებს მით უმეტეს რომ MMA-ის მებრძოლებს განსაკუთრებულ უპირატესობას აძლევს. ჯანშიც, კარდიოშიც და ტკივილის მიმართ მგრძნობელობაშიც. UFC-ში ისედაც ყველა მიცოდა, რომ ლესნერი სუფთა არ იყო, მაგრამ მაინც გამოიყვანეს და მაინც აჩხუბეს. და ძნელი მისახვედრი არ არის, რატომ მოიქცნენ ასე. ნიკ დიაზი, ნამდვილი BMF-ი და ულტრა განგსტერი კაცი. ტიპი, რომელსაც ფეხებზე ეკიდა ვარსკვლაობა, ოქტაგონზე გამოდიოდა, ხალხს ურტყავდა და სახში მიდიოდა. UFC 183-ზე, როდესაც მან ბრძოლა ჩაატარა, ბრძოლის შემდეგ წაიყვანეს და გატესტეს. და რატომღაც რომ ისმა ანალიზებმა მარიხუანაზე დადებითი აჩვენა. ხო და ამის გამო ნევადის შტატის სპორტულმა კომისიამ გადაწყვიტა, რომ იგი დაესაჯა. მას 5 წლიანი დისკვალიფიკაცია და $170,000 ჯარიმა დააკისრეს. ანუ ეს ყველაფერი იმის ფონზე, როცა ნახევარი ორგანიზაცია, რასაც პოულობდა, ყველაფერს ვენებში იჩხერდა, გამოდიოდნენ, ხალხს ძვლებში ამტვრევდნენ და ამის გამო მარტო დისკვალიფიკაციას აძლევდნენ. მაგრამ დიაზის შემთხვევაში ორგანიზაცია ცოტა სხვანაირად აჭიკჭიკდა. ისე მოექცნენ თითქოს ოქტაგონს გარეთ კაცი შემოაკვდა. დიაზებს ისედაც დიდი ფამბაზა ყავდათ. ამიტომ ამ ამბავს დიდი გამოხმაურებაც მოყვა და დანა ვაითიც აღნიშნავდა, რომ ეს ფაქტი სრული სიგიჟე იყო. იოელ რომეროს სკამის ისტორია თუ იცით. UFC 178-ზე რომერო ტიმ კენედისთან მართავდა ბრძოლას. მეორე რაუნდის შუაში ნამდვილი დოგფაითი დაიწყო. ორივე მებრძოლი გიჟივით აჩხუბდა. არაქად გამოცდილმა კენედიმ რაუნდის ბოლოს 1-2 ძალიან მძიმე დარტყმა მოარტყა რომეროს და რომ არა გონგის ხმა, გაბრუებული იოელი ალბათ დაფინიშდებოდა. შესონების ბოლოსკენ, ანუ მაშინ, როდესაც უკვე მესამე რაუნდი უნდა დაწყებულიყო, რა თქმა უნდა ყველა ადგა და მოემზადა, რადგან ბრძოლა უნდა განახლებულიყო, მაგრამ არა იოელი. იგი იჯდა სკამზე და რაღაცას ელოდებოდა. UFC-ს ქათმენმა მას ზომაზე ბევრად მეტი ვაზელინი წაუსვა თვალთან, ასე რომ უნდა მოეშორებინათ და ახლიდან წაესვათ. ამ პროცესს დაახლოებით 20-30 წამი დაჭირდა, რაც მებრძოლისთვის, რომელიც დაღლილია და ახლა მესამე რაუნდი ეწყება, ძალიან ბევრი დასვენების დროა. შესაბამისად, დასვენებული რომერო გამოვიდა და კენედი გათიშა. აი ეს ამბავი უფრო მეტად ინციდენტია, ვიდრე სკანდალი, მაგრამ ამ ვიდეოში რო არ ჩამესვა, გამორიცხული იყო. ყველას ვინც MMA-ის თვალსადევნებს, კარგად იცის, რომ ტონი ფერგიუსონი აი საერთოდ სხვა სამყაროდანაა. ის არის კაცი, ვინც სიბნელეში შედოუ ბოქსინგობს. მზის სათვალეს შენობაში არ იხსნის და ღამის 2 საათზე ჯინსებით სარბენად გადის. მაგრამ ის რაც 2018 წელს მოხდა, ტონი ფერგიუსონის სტანდარტებშიც კი არ ჯდება. UFC 223. ეს იყო ივენთი, რომელიც თავიდანვე დაწყევლილი ჩანდა. ხაბიბისა და ფერგიუსონის ბრძოლა უკვე მეხუთედ ჩანიშნეს. ყველაფერი ისე მიდიოდა, როგორც უნდა წასულიყო. იქამდე სანამ კაბელი გამოჩნდა. რა კაბელი? მედიის დღეს ტონის სტუდიიდან გადიოდა, როცა სწრაფად მობრუნდა და სტუდიის იატაკზე დაგდებულ კაბელში ფეხი გაებლანდა. ჩვეულებრივ ადამიანს ალბათ ისეთი არაფერი მოუვიდოდა, წამოდგებოდა და გაიცინებოდა. აი რაც შეეხება ტონი ფერგიუსონს, მხოლოდ მას თუ მოუვიდოდა ასეთი რამე. კაბელს ფეხი დააბიჯა და თუ სწორად მახსოვს მუხთან, იოგები ბოლომდე გაიგლიჯა, ანუ ძვალს იოგები მთლიანად მოწყდა. თავიდან ვერც კი მიხვდა თუ რამდენად მძიმედ დაშავდა, რამდენიმე დღე ტრამვით ვარჯიშობდა, ფეხს ძლივს დგავდა, მაგრამ მაინც იძახდა, რომ ბრძოლას აპირებდა. ბოლოს როცა ფეხმა მართლა მაგრად შეაწუხა, ექიმებთან მივიდა, მათაც გასინჯეს და ნახეს რა სჭირდა, შესაბამისად ბოლო-ბოლო ბრძოლასაც ჩაიხსნა. ასე გაუქმდა ხაბიბისა და ტონის ბრძოლა მეხუთედ. ერთი პატარა კაბელის გამო. 20-25 წლის წინ MMA-ის, კონკრეტულად კი UFC-ს ბევრი გიჟი მებრძოლი ყავდა. ერთ-ერთი ასეთი სწორედ ვიტორ ბელტფორდი იყო. ქვემძიმე წონის ყოფილი ჩემპიონი, ცნობილი თავის გიჟური პერფორმანსები და ნოკაუტის უდიდესი ძალით. იყო არანორმალურ ფიზიკურ ფორმაში, ბრაზილიელ ბრუსლის გავდა, რომელიც თავის ხელებითაც და ფეხებითაც ყველას ასახიჩრებდა. ეს უცნაურობა მერე გაირკვა, რომ ბუნებრივი თურმე სულაც არ ყოფილა და იგი TRT-ს იყენებდა. TRT-ს, ანუ ტესტოსტერონის შემცვლელ თერაპიას. ცუდი ამაში არაფერი არ იყო, რადგან ეს ლეგალური და ნებადართული იყო სპორტული კომისიის მიერ. ამ თერაპიის გამოყენების უფლებას აძლევდნენ ისეთ მებრძოლებს, რომლებსაც ტესტოსტერონის დაბალი დონე ჰქონდათ. მაშინ, როდესაც სხვა მებრძოლები ამას სუფთა სამედიცინო კუთხით იყენებდნენ, ვიტორმა მაგრად შეტოვა. მას ისედაც არ აკალა ტესტოსტერონის დონე, ამიტომ ამ თერაპიას
თერაპიამ მას სრული უპირატესობა მისცა სხვა მებრძოლებთან შედარებით, რაც სხეულზეც მაგრად ეტყობოდა. მიხუდებოდით და ტირეტიც აკრძალეს 2014 წელს. ეს კი თერაპიის გარეშე დარჩენილი ბელფორდია, რომელიც კაპიტანი ამერიკის ტანზე იყო და პრეპარატის გარეშე ჯამაალ ჰილის გამხდარ ვერსიას დაემსგავსა. ხო, ასე გავედით ბოლოსკენ. ძალიან გამიკვირდა, რომ მეც კი არ მახსოვდა ტონის კაბელის ეპიზოდი და როცა ამაზე ინფორმაცია შემხვდა და წავიკითხე, ცოტა ხნით ვერ დავიჯერე. აქ კი გემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მიალაიქეთ ეს ვიდეო და ჩვენ შევხვდებით ძალიან მალე მომავალ ეპიზოდში.